მადლობთ. ჩვენ კონსულტაციებს გავაგრძელებთ, შეიძლება ხვალაც ზეგაცა ან ორშაბათს გაგაგებიებთ წინასწარ. მადლობთ. შემდეგი საკითხია ყოფილი სსრ კავშირის სპეცსამსახურების საიდუმლო თანამშრომლობის რეგისტრაციის ყოფილი სსრ სპეციალური სამსახურების საიდუმლო თანამშრომლების რეგისტრაციის შესახებ პირველი მოსმენა. მიხედავთ, თქვენ კი გამოაცხადეთ კანონის დასახელება, უფრო გავრცელებული დასახელება ამ კანონის არის ლუსტრაციის კანონპროექტი. მეც მაგას ველოდით, იმიტომ რომ ვერ წავიკითხე, მაგითო გამოგონე. ეგ ჟარგონზეა ოღონდ. მოიშვით ამ ჟარგონებს პოლიტიკაში. პარლამენტო კოლეგებო, მე მართალი რომ გითხრათ, არ ყოფილვარ ამ კანონპროექტის. ბოდიშ კახა, აი კახას გამოსვლის მერე 15 წუთი ბოდიშ გიხდით და შესვენებას გამოაცხადეთ რა. არა, 5 საათზე უნდა ჩავიდე აუცილებლად. პარლამენტო კოლეგებო, ესე იგი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ეს არის ლუსტრაციის კანონპროექტი. მე მართალი გითხრათ, ეს კანონპროექტი ინიცირებული გვაქვს უკვე ჩვენ წელიწადზე მეტია პარლამენტში და მე თავიდან არ ვიყავი ამ კანონპროექტის მიღების მაინც და მაინც თავგადაკლული მომხრე და ინიციატორი. ეს იყო ფრაქციის ინიციატივა. მე ვთვლიდი, რომ ერთგვარად შესაძლებელი არის მართლაც გაგვეზიარებინა ის არგუმენტი, რომ უკვე გავიდა ძალიან ბევრი წელი მას შემდეგ, რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, რაც აღარ არსებობს კგბ ძველი ფორმით და შესაძლებელი არის მართლაც ამ კანონის მიღებას დღეს კონდეს ნაკლები არგუმენტი, ვიდრე ექნებოდა 15 წლის წინ. თუმცა ბოლო 1 თვის მანძილზე საქართველოში მომხდარმა ორმა მნიშვნელოვანმა ფაქტმა, რომელიც ჩემთვის არის დიდი არგუმენტი, მე მაფიქრებინებს, რომ ამ კანონის მიღება ალბათ დღესაც ძალიან აქტუალური არის და მე მინდა ორივე ეს ფაქტი შეგახსენოთ და წარმოგიდგინოთ როგორც არგუმენტი. პირველი, ეს არაერთხელ უთქვამთ საერთაშორისო ექსპერტებს და არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის წევრებმა იციან ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სპეციალური განცხადებაც. ლუსტრაციის კანონპროექტი, რომელიც მიღებული იქნა აღმოსავლეთ ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში, არის არამხოლოდ სამართლებრივი ან რაღაც კონტრსადაზღვრო ღონისძიება, არამედ ეს არის პირველ რიგში კომუნიზმის მორალური და პოლიტიკური შეფასება. კომუნიზმის როგორც დანაშაულებრივი და რეპრესიული რეჟიმების შეფასება. რამოდენიმე დღის წინ ჩვენი საზოგადოების მსჯელობის საგანი გახდა ერთი ძალიან უხერხული ფაქტი, რომელსაც ადგილი ჰქონდა ჩვენს დედაქალაქში, როდესაც საქართველოს პირველი პრეზიდენტის სახელობის ქუჩას დაერქვა საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი რესპუბლიკის სსრკ-ს პირველი მდივნის და კგბ-ს გენერლის სახელი. ჩვენი აზრით ეს მე პირადად მაფიქრებინებს, რომ დღემდე ვიდრე ასეთი რამ შეიძლება მოხდეს დამოუკიდებელ საქართველოში, როგორც ჩანს არ არსებობს კონსენსუსი იმის შესახებ, თუ რას წარმოადგენდა კომუნისტური რეჟიმი და რას წარმოადგენდა კგბ საქართველოსთვის. როგორც ჩანს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ საზოგადოებაში კვლავ არსებობს ასასხვადასხვაობა, რაც აბსოლუტურად ნორმალური არის, მაგრამ მე მიმაჩნია აუცილებელი არის პარლამენტმა მიიღოს ეს პირველ რიგში ისტორიული შეფასების აქტი და დააფიქსიროს თავისი პოზიცია კომუნიზმის როგორც დანაშაულებრივი რეჟიმის მიმართ. სხვათა შორის ამ დღეებში, როცა ჩვენ განვიხილავთ ლუსტრაციის კანონპროექტს, როდესაც ალიევის სახელი ეწოდა თბილისში ერთ-ერთ ქუჩას, შუქდება ბევრი საერთაშორისო მედიის საშუალებით ესტონეთის და ბალტიის სხვა რესპუბლიკების პარლამენტებში განიხილება კანონპროექტები პირიქით, რაც არის დარჩენილი კომუნიზმის გარკვეული სიმბოლიკა, მათ შორის იქ ძალიან დიდი დებატები არის საბჭოთა ოკუპაციის სხვადასხვა მონუმენტებთან დაკავშირებით, მიმდინარეობს მათი დემონტაჟი და იქ ხდება ზუსტად ის პროცესი, რაც ჩვენი აზრით უპრიანი იქნებოდა საქართველოსთვისაც. ამ კანონპროექტს აქვს მოკლე პრეამბულა, სადაც მე მქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით უმრავლესობის ერთ-ერთ წარმომადგენელთან, ბატონ ბოკერიასთან რამოდენიმე კვირის წინ ხანმოკლე კონსულტაცია. მისი მოსაზრება იყო, რომ უმჯობესი არის ეს პრეამბულა ჩამოყალიბდეს უფრო ვრცელი სახით და ის დაეთმოს სწორედ კომუნიზმის როგორც რეჟიმის ისტორიულ, სამართლებრივ, პოლიტიკურ და მორალურ შეფასებას. ეს არის ერთი მთავარი არგუმენტი, რაც ჩვენი აზრით აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ თქვენ, როდესაც ამ კანონის წინააღმდეგ ამ მხარდასაჭერად მისცემთ ხმას. მეორე ფაქტი, რომელსაც ადგილი აქვს 93 წლის შემოდგომიდან მოყოლებული საქართველოში და რაც ასევე ჩვენ პოლიტიკური უხილავით თუ ხილული ჯაჭვებით კვლავ გვაკავშირებს საბჭოთა მემკვიდრეობასთან, ეს არის საქართველოს წევრობა
დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში, რომელსაც კვლავ თავი ვერ დააღწია ჩვენმა სახელმწიფომ. ჩვენ კარგად გვახსოვს, რას უკავშირდება საქართველოს გაწევრიანება SNG-ში 93-94 წელს. საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ, ბატონი შევარდნაძის ხელმძღვანელობით, რომელმაც რუსეთის საოკუპაციო ჯარების ბალტინის ტანკების გამოყენებით ჩაახშო საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, თანხმობა განაცხადა SNG-ში გაწევრიანებაზე იმ ერთადერთი მოტივით, რომ შეენარჩუნებინა თავისი სკამი და თავისი ხელისუფლება. SNG-ში გაწევრიანება ეს იყო საფასური მაშინდელი ხელისუფლების მიერ ამ ხელისუფლების შენარჩუნებისათვის. ჩვენ ყველანი და ბევრი ადამიანი, რომელიც დღეს პოლიტიკური ბარიერის სხვადასხვა მხარესა ვართ, 2003 წლის ნოემბერში ვიყავით ერთად, ვფიქრობდით, რომ შევარდნაძის ხელისუფლების დასასრულის შემდგომ ქართულ სახელმწიფოს არ ექნებოდა არანაირი მოტივი პოლიტიკური, არც სხვა რაიმე მოტივი უარი ეთქვა აი ამ სამარცხვინოდ აღებულ თავის დროზე ვალდებულებაზე და დაგვეტოვებინა ეს თანამეგობრობა. მაგრამ სამწუხაროდ კვლავ აქ ითქვა ამ დარბაზში ეს ტერმინი და მე მინდა გამოვიყენო უხილავი ჯაჭვები. ჩვენ ამ უხილავი ჯაჭვებით კვლავ მიბმული ვართ რაღაც გარკვეული ვალდებულებებით. უпроწურად ჩვენ არა საქართველოს პარლამენტი და მისი უმრავლესობა SNG-ზე, რომელიც სხვა არაფერი არ არის თუ არა საბჭოთა იმპერიის მემკვიდრეობა. ეს არის კიდევ ერთი არგუმენტი მას შემდეგ, რაც პარლამენტმა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე ორჯერ გადავტო უკვე საქართველოს მიერ SNG-ს დატოვების საკითხი, ჩვენ მიგვაჩნია, რომ კვლავაც აქტუალურად დგას ამ კანონის მიღების საკითხი, რათა საბოლოოდ მოიხსნას ყველანაირი мотивация, ყველანაირი შესაძლო ზეწოლის ბერკეტები, რომელიც არსებობდეს საქართველოს აღმასრულებელ ან საკანონმდებლო ხელისუფლებაზე, რათა მან უარი თქვას საქართველოს მიერ SNG-ს დატოვებაზე. და ბოლოს ამ კანონპროექტს ერთვის საქართველოს პარლამენტის ორი კომიტეტის დასკვნა, რომელიც ისეთივე უცნაური და მდუმარი არის, როგორც წინა საკითხზე თქვენი პოზიცია მე მართულ პარტიას მიმართავ. იურიდიული კომიტეტის დასკვნა არის, რომ კანონპროექტს გააჩნია ზოგიერთი ტიპის სამართლებრივი ხარვეზები და ამ ეტაპზე მისი მიღება მიზანშეწონილად არ მიაჩნიათ. სამწუხაროდ იურიდიულ კომიტეტს უფრო მეტად არ დაუკონკრეტებია თავისი პოზიცია, დღეს აქ გვესწრება იურიდიული კომიტეტის წარმომადგენლები და მე იმედი მაქვს აქ დააფიქსირებს როგორც მართველი პარტია, ისე საპარლამენტო კომიტეტი თავის პოზიციას. თქვენთვის ლუსტრაცია მიუღებელი არის როგორც იდეა, მიუღებელი არის როგორც პრინციპი, თუ გაგაჩნიათ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით გარკვეული ტიპის სამართლებრივი შენიშვნები. ამას იმიტომ გეუბნებით, რომ კანონპროექტის მთელ რიგ ნორმებთან დაკავშირებით არსებობს ალტერნატივები, მე ვიცი რომ ბატონი ბოკერია ისევ და ისევ ამ საკითხთან დაკავშირებით არის კურსში და თუ იქნება შემოთავაზებული გარკვეული ალტერნატივები, ჩვენ ვართ ღიად ნებისმიერ საკითხზე ალტერნატიული ვარიანტების გასათვალისწინებლად. თვითონ კანონპროექტი არის ძალიან მოკლე, ძალიან მარტივი, ის ეფუძნება მთლიანად აღმოსავლეთ ევროპულ გამოცდილებას, ძირითადად მიღებული არის ჩეხეთის და ლიტვის გამოცდილება. პირველი მუხლი ითვალისწინებს იმ ძირითად პრინციპს, რაც არის ლუსტრაციის ძირითადი პრინციპი, რომ საბჭოთა კავშირის დროს იმ ადამიანებს, რომელთაც ეკავათ KGB-ს საიდუმლო თანამშრომლის, ანუ როგორც უფრო გავრცელებული არის KGB-ს აგენტის, ან KGB-ს ოფიცრის პოზიცია დამოუკიდებელ საქართველოში აღარ მიეცემა შესაძლებლობა დაიკავონ მაღალი რანგის პოლიტიკური თანამდებობა, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელ და სასამართლო ხელისუფლებაში. გარკვეული გამონაკლისი არის დაშვებული არჩევითი თანამდებობისათვის, მათ შორის პარლამენტის წევრებისათვის. ამ შემთხვევაში პირდაპირ არ იკრძალება ყოფილი ნომენკლატურის მიერ პარლამენტის წევრის თანამდებობის დაკავება, თუმცა ცენტრალური საარჩევნო კომისია ვალდებულია ამ კანონის მიხედვით, როდესაც მოახდენს პარლამენტის წევრის კანდიდატის რეგისტრაციას, ამორჩეველს განუცხადოს, წარმოადგენდა თუ არა ეს ადამიანი საბჭოთა პერიოდში თანამშრომლობდა თუ არა უშიშროების კომიტეტთან და ამის შემდეგ საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს ამორჩეველი. გარდა ამისა, ერთი ინსტიტუტი, რომელიც ჩვენ ლიტვური მოდელიდან გადმოვიღეთ და ეს არის გავრცელებული სხვადასხვა ფორმით აგრეთვე რამოდენიმე სხვა ქვეყანაშიც, ეს არის სპეცსამსახურის საიდუმლო თანამშრომლის ნებაყოფლობითი აღიარება. ჩვენ ვაძლევთ ყველას საშუალებას, რომ თვითონ განაცხადოს იმის შესახებ, თუ რა პოზიცია ეკავა მას 91 წლის 9 აპრილამდე, ანუ დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადებამდე და ასეთ შემთხვევაში კანონი და სახელმწიფო ყველა ადამიანს აძლევს მისი მონაცემების საიდუმლოების გარანტიას. ეს მინდა ძალიან ხაზგასმით თქვა, იმიტომ რომ როდესაც ამ თემაზე მიმდინარეობდა საჯარო დებატები მედიით ჩვენ საზოგადოებაში, ითქვათ ამ კანონის მიღების შემდგომ უნდა გამოქვეყნდეს რაღაც ტოტალურად
აგენტების სიები ეს არ შეესაბამება სინამდვილეს და არანაირი სიების გამოქვეყნება ამ კანონის მიღების შემთხვევაში დაგეგმილი არ არის, პირიქით ამ კანონის მიხედვით წესდება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ინფორმაციის არასანქცირებული გახმოვრებისათვის. ეს არის ამ ძალიან მოკლე კიდევ ერთხელ ვიტყვი 6 მუხლიანი კანონის ძირითადი დებულებები. თუ არსებობს რაიმე გაურკვევლობა, რაიმე შეკითხვები, რაიმე კონტრარგუმენტები, მე მზად ვარ უპასუხო. იმედია რომ ამ საკითხთან მაინც არის სარგებლებს დუმილის უფლებით. კითხვები ბატონი გოჩა ჯუჯუა მე-6. დიდი მადლობა. ბატონო კახა, თქვენ დასაწყისში ვებრძანეთ, რომ რეალურად ამ კანონის შედეგი ეს არის მორალური და უფრო პოლიტიკური მხარე, ვიდრე თქვა რაღაც გარკვეული სამართლებრივი და რეალურად ამისი მაგალითებიც მოიყვანეთ, ეს არის ყოფილი ასე თქვა საბჭოურ ბანაკში მყოფი ვარშავის ხელშეკრულების ქონის ქვეყნების, ეს იყო ჩეხეთი, ან თუნდაც საბჭოთა კავშირის ბალტიისპირეთი, სადაც მართლაც არსებობს დემოკრატიული სახელმწიფო და მე ამიტომ ვსვავ კითხვას დღევანდელი ხელისუფლების პირობებში. როდესაც ფაქტობრივად არ არსებობს დემოკრატიულობის პირველი ანბანური ჭეშმარიტება, სადაც ხელისუფლება დაყოფილია და მე რო ამას ვამბობ, ამას სოთახანში დავადასტურებ და პარლამენტის კენჭისყრა გადაწყვეტს, რომ ხელისუფლება რეალობაში ჩვენთან დაყოფილი არ არის და არის ერთიანი და ცენტრალიზებული, ანუ არ არსებობს საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლება. კომისიაზე, რომელსაც თქვენ შემოვიტანეთ, ახლა საგამოძიებო კომისიაზე, ამის დასტური იქნება და მე ამიტომ მინდოდა გამოსვლა სწორედ, რომ ერთადერთ საკანონმდებლო ორგანოს მაინც შეუძლია დღეს გადაარჩინოს ქვეყნის პრესტიჟი. აღმასრულებელმა და სასამართლო ხელისუფლებამ ფაქტურად ვერდიქტი თავის თავს უკვე გამოუტანა. ანუ დღევანდელ სიტუაციაში, სადაც დემოკრატია არ არსებობს, სადაც კერძო საკუთრებას ექცევიან ისე როგორც ბოლშევიკები. ანუ რეალურად მე ვერ ხედავ, რომ ქვეყანაში არის შექმნილი ის სამართლებრივი მხარე და არის თუნდაც ის ფონი, რასაც დემოკრატია ქვია, ასეთ შემთხვევაში ღირსია ეს პარლამენტი, რომ ეს დადგენილება მიიღოს, ეს კანონი მიიღოს. ანუ დღევანდელი ხელისუფლებას აქვს მორალური უფლება თუ არა, რომელიც სამართალ მემკვიდრეა ზუსტად იმისა, რასაც თქვენ ბრძანებთ. აქვს ამის უფლება, რომ მან მიიღოს. ხომ არ ჯობია მოვეხსნა ეს საკითხი ჩვენ თვითონვე? იმიტომ რომ კიდევ ვამბობ, ამ დღევანდელ პარლამენტს ამის უფლება არ გააჩნია, რასაც თქვენ ბრძანებთ. და გადავდოთ და სხვა პარლამენტმა მიიღოს ის დადგენილება და ეს კანონპროექტი, რომელსაც ახლა თქვენ თავაზობთ. დიდი მადლობა. კითხვები ბატონ ჯუმერბატიაშვილი მე-6. დიდი მადლობა. ბატონო კახა, ჩვენ ამ საგიზე რამოდენიმე თვის წინ მქონდა საუბარი და მინდა კიდევ შევეხრო ლუსტრაციის კანონი ჯერ ერთი უფრო ადრე იყო მისაღები, რომ მართლაც ლუსტრირებული ყოფილიყო, ვინ სად იყო და ვერა ფუნქციას ასრულებდა, მაგრამ შემდეგ უფრო შორს წავედით ჩვენ და უკვე უნდა წავიკითხო ერთი პუნქტი, რომ 1921 წლის 25 თებერვლიდან ვინც მუშაობდაო. უკვე გადავედით მე-19 საუკუნეში. ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებიც 21 წლიდან მუშაობდნენ, დღეს ფაქტიურად მე მგონი აღარ არიან ცოცხლები ამ ქვეყანა და ეს თემა თვითონ ვის მიერ არის რეკომენდირებული, რომელი ქვეყნის სპეცსამსახურის, რომ ჩვენ დღევანდელს ასეთი შეფასება მივცეთ იმ საქმიანობას, რომელიც იმ წლებში მოხდა ჩვენს ქვეყანაში, კერძოდ კი საქართველოში. ეხლა რაც შეეხება ლუსტრირებას, ბატონო მიხეილ, მე უნდა გითხრათ, რომ ლუსტრირება იმდენად საჭიროა არა მარტო იმ დროინდელი პერიოდის, დღევანდელი ქვეყნის დღევანდელი სიტუაციის ლუსტრირება საჭიროა, რომლის მაგალითის მოიყვანა ბატონმა კახამ. ამიტომ თხოვნა იქნება, რომ რამოდენიმე წუთით მეც მოვცეთ წინადადება, რამოდენიმე განცხადება გავაკეთოთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. თქვენ გეკლებათ საშუალება ბატონ ჯუმერ გამოვბრძანდეთ. კითხვები არის კიდევ? კახა აღარ არის კითხვები. გაეცი პასუხი ბატონ გოჩას, ბატონ ჯუმბერს და მერე ბატონ გოჩას შეკითხვას რაც შეეხება, გვაქვს თუ არა მორალური უფლება, უпростоრად აქვს თუ არა მოწვევის პარლამენტს მორალური უფლება მიიღოს ეს კანონი, რა თქმა უნდა ბატონო გოჩა, მე მიმაჩნია, რომ ამ პარლამენტს აქვს მორალური უფლება ლუსტრაციის კანონპროექტის მიიღოს, გირგვლიანის საქმის გახსნას და არ დატოვოს უპასუხო კითხვები არც ერთ საქმეზე. ეს არის ყველა ადამიანის, ყველა თავისუფალი ადამიანის თავისუფალი არჩევანი. და დღეს 6 საათზე იქნება თუ 7 საათზე იქნება, ყველა თავისმაგივრად გააკეთებს ამ არჩევანს, ჩვენ ვერავის ასეთ უფლებას მე ვფიქრობ ვერ წავართმევთ. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ არჩევანი ჩვენ თავისმაგივრად, ხარი დაუჭიროთ ერთ საკითხს და მეორე საკითხს წარმოდგენილ წინადადებას, ყველა ადამიანი თავის არჩევანს თვითონ გააკეთებს. რაც შეეხება ბატონ ჯუმბერის შეკითხვას, მას გამოსვლა ცალკე ექნება 1921 წელს, რაც შეეხება ეს მე-19 საუკუნე არა, მე-20 საუკუნეა. ეხლა რაც შეზღუდვებს შეეხება ბატონ ჯუმბერ, ბუნებრივია იმ ადამიანებს, რომელიც 21 წელს ან კგბ-ში ან სხვა რომელიმე სპეცსამსახურში თანამშრომლობდნენ, რაიმე ტიპის რეალური შეზღუდვა, რა თქმა უნდა, ამ კანონის მიხედვით
ვერ დაუწესდებათ. აქ 1921 წლიდან 91 წლის 9 აპრილამდე პერიოდი არის აღებული ძალიან მარტივი ნიშნით. ეს არის პერიოდი, როცა საქართველოს დაკარგა და შემდგომ აღედგინა დამოუკიდებლობა. როცა ჩვენ საუბრობთ სპეცსამსახურთან თანამშრომლობაზე და ამ ფაქტის ისტორიულ შეფასებაზე, ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ საქართველოს მოქალაქეები თანამშრომლობდნენ მათი გარკვეული ნაწილი უცხო ქვეყნის, დამყრობელი ქვეყნის სპეცსამსახურთან. აქედან არის ეს ქრონოლოგია აღებული, თორემ ბუნებრივია, რომ 21 წლამდე და 91 წლის შემდგომ იმდინარე პროცესებზე ეს კანონპროექტი ვერ გავრცელდება. რა ვიცი, თუ არაზუსტად გავეცი პასუხი და იქნება დასასუსტებელი შეკითხვა და დაგიზუსტებთ მეც. მადლობთ კოლეგებო, ეხლა მე გამოვაცხადებ ზუსტად 15 წუთით ტექნიკურ შესვენებას და ამის შემდეგ მე თუ ვინმე სურს გამობრძანება კომიტეტის სახელით, დეპუტატების სახელით ბატონ ჯუმბერი ჩაეწერა, ფრაქციების სახელით თუ სურთ გამობრძანება და გავაგრძელებთ შემდეგ დისკუსიას. მანამ გამოვაცხადებდი შესვენებას, უბრალოდ მე არ მინდა ხდომის წამყვანი ვარ და მინდა ბატონ კახას უთხრა, რომ აზერბაიჯანის ქვეყნის პრეზიდენტის სახელი დაერქვა იმ სანაპიროს, საქართველოს მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტის, რომელიც არჩეული იყო აზერბაიჯანის მოსახლეობის მიერ. და ეს გაითვალისწინეთ ბატონ კახა და აქ ის კგბ-ს კაპიტანი იყო, თუ გენერალი იყო, თუ ფეიდმარშალი, ეს იყო აზერბაიჯანის მოქალაქეების არჩევანი, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა საქართველოს კეთილდღეობისთვის და ისტორიული პოლიტიკური ადგილის დამკვიდრებისთვის. ამიტომ არაფერი სასირცხო მე პირადად როგორც ამ ხელისუფლების წარმომადგენელს არ მაქვს, რომ საქართველოში არსებობს ჰეიდარ ალიევის სანაპირო. 15 წუთით შესვენება. კოლეგებო, ვაგრძელებთ განხილვას. კომიტეტებს, ფრაქციებს ხო არ სურთ გამობრძანება, უბრალოდ ჯერ კომიტეტის წარმომადგენლებს. ლუსტრაციის ბატონ ჯუმბერ პატიაშვილს თხოვ, როგორც დამოუკიდებელი დეპუტატი არის ჩაწერილი, გთხოვთ ბატონ ჯუმბერ მობრძანდეთ ტრიბუნასთან. ამის შემდეგ ფრაქციებმა მანიშნეთ თუ გძებნებათ გამობრძანება. კი ბატონო. სიწყნარე იყოს კოლეგებო დარბაზში, ძალიან გთხოვთ. პატიციემლო კოლეგებო, ლუსტრაციის კანონი, რომელიც წარმოდგენილია დღეს პარლამენტის სხდომაზე განსახილველად, სიწყნარე იყოს, ძალიან გთხოვთ. მისი განხილვა უნდა მოხდარიყო რამოდენიმე წლით ადრე. აქ ითქვა კახამ მოგახსენათ, მაგრამ ალბათ დღესაც ძალიან დიდი ბოდიში რა. დღესაც არ არის გვიან, ვინაიდან ადამიანები, რომლებიც შეპყრობილი არიან სხვადასხვა მანით, ყოველთვის ცდილობენ თაობას, რომელმაც იშრომა იღვაწა, გააკეთა საქმე შექმნა, მათ მიმართ ყოველთვის გამოიყენონ ზოგადად ცილისწამლური განცხადებებით, რომელიც ქვეყნდება პრესაში, ტელევიზიის საშუალებითაც. ის ადამიანები, რომლებსაც დღევანდელ დღემდე ფაქტიურად ბევრი რამ არც შეუქმნიათ, არც გაუკეთებიათ. მაგრამ ლუსტრაცია ჭირდება ყველაფერს და სწორედ ამ საკითხზე მინდა ბატონო მიხეილმა გავამახვილო ყურადღება, ვინაიდან ყველაფერი ის, რაც მოხდა ჩვენს ქვეყანაში, დღესაც სამწუხაროდ არ არის ცნობილი საზოგადოებისათვის. წინამოწვევის პარლამენტის ხდომაზე ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერით და დემოკრატების მხარდაჭერით მიღებული იქნა დადგენილება, რომ პარლამენტს და საზოგადოებას მოესმინა იმ პირებისა და პიროვნებების ანგარიში ინფორმაცია 1992 წლიდან 94 წლამდე მიღებული კრედიტების თაობაზე. ეს დადგენილება მიღებული იქნა ამ დარბაზში და მე მქონდა იმედი, რომ ჩვენი საზოგადოება გაიგებდა
ამ წლების განმავლობაში ვინ რა მიიღო სახელმწიფოსაგან, ეს რაოდენობა თანხმობრივად დაახლოებით 600 მილიონი დოლარი იყო და ჩვენ და სამწუხაროდ დღევანდელ დღემდე ეს საკითხი განხილული არ არის. მაგრამ ესეც არ არის მთავარი. მთავარი ის გახლავთ, რომ იმ დროინდელმა ხელისუფალმა და ყოფილმა პრეზიდენტმა ბრძანა, რომ ყოფილ პრეზიდენტს ბანკისას შეეძლო პარლამენტის ხდომის ჩატარება თავის სამუშაო ოთახში, ვინაიდან პარლამენტართა უმრავლესობამ ასეთი დახმარება კრედიტი მიიღო. ასეთი შეფასების შემდეგ მე კიდევ უბრუნდები ამ თემას, ვინაიდან საჭიროა საზოგადოებამ გაიგოს და ამავდროულად პარლამენტმა თავისი დადგენილება მიიღოს. მეორე საკითხი, ამ დარბაზში ბრძანდებოდა პრეზიდენტიც და მე პარლამენტის თავმჯდომარეს არჩევნებთან დაკავშირებით გადავეცი ის მასალა არჩევნებისა, რომელიც ტარდებოდა 1995-2000 წელს. ეს მასალები იყო საარჩევნო ოლქების, საარჩევნო უბნების და გადაეცა პროკურატურას. მე მაინტერესებს, ვინაიდან მონაწილეობდი ამ არჩევნებში და ვიცი რა გაყალბებით, რა თვალთმაქცობით სარგებლობდა ის საარჩევნო კომისიაც და ის გუნდი და ის ჯგუფი, რომელმაც ეს არჩევნები ჩაატარა. გარდა იმისა, რომ არჩევნები გაყალბებული იყო, გარდა ამისა ცილისწამებური ზრახვები ძალიან ბევრი იყო. თქვენ ალბათ კარგად გახსოვთ, რომ 1995 წლის 4 ნოემბერს ცენტრალური ტელევიზიით პროკურატურის დასკვნით გამოვიდა დიქტორი და განაცხადა, რომ მე მონაწილეობდი და ორგანიზატორი გახდით იმ ტერაქტისა, რომელიც ჩატარდა 1995 წელს. ხოლო იმ დროინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა თავისი მთელი სამსახური დააგზავნა რაიონებში და ქალაქში რასაკვირველი აქტიურად მუშაობდნენ, რომ მე უკვე დაკავებული გახდით. 3 დღის შემდეგ, როცა არჩევნები ჩატარდა ისე როგორც მათ სურდათ, ამის შემდეგ თითქოს ბოდიში მოიხადეს ისევ ტელევიზიით. გარდა ამისა, ის ადამიანები, ვინც ამ არჩევნებს აყალბებდნენ, უნდა გითხრათ, რომ ყველაფერს აკეთებდნენ ქვეყნის გასაძარცვად. მე ახლა მილიონერების სიას არ უბრუნდები, მაგრამ შემიძლია პირდაპირ გითხრათ. თვით ლევან მამალაძე, რომელიც ბრძანდებოდა რწმუნებული გუბერნატორი, ყველაფერი გააკეთა თავის რეგიონში, რომ გაეყალბებინა ეს არჩევნები და რომლის ნათელი მაგალი და კონკრეტული მასალა მე გადავეცი საარჩევნო კომისიას და პერსონალურად გადავეცი სპიკერად. საქმე ეხებოდა მარნეულის რაიონში ჩატარებულ არჩევნებს. 100,000 ამორჩევლიდან თურმე ჩემთვის სხვა მოუწია 136 კაცს, ხოლო ერთი საარჩევნო უბნიდან 12 ადამიანს. იმ დროს, როდესაც ყველა სოფლიდან და კონკრეტულად ერთი სოფლიდან წარდგენილი 600 ადამიანის ხელმოწერა, რომლებმაც პირდაპირ განაცხადეს, რომ ჩვენ მხარი დაუჭირეთ ჯუმერ პარტიაშვილს. ამის შემდეგ ჩვენ და სამწუხაროდ ეს ადამიანები ბოდიშის მოხთაზე არ არის მარტო, პასუხისმგებლობაზეც არ არის საუბარი. პირიქით შემოტევაზე გადმოდიან და ყველაფერს აკეთებენ, რომ გააგრძელონ ეს ბრძოლა გრძელდებოდა 2000 წლამდე და ასე გრძელდება. თუ ჩვენ გვინდა შევქმნათ მართლაც ლუსტრირებული საზოგადოება, სადაც ყველას ეცოდინება, ვის საიდან რა გააჩნია, ვის რა აქვს, საჭირო არის ალბათ, რომ მოხდეს ლუსტრება ყველა ადამიანის მოქმედებისა და ეს იწყება სწორედ დემოკრატიული არჩევნებიდან. მე შორსა ვარ იმაზრისაგან, რომ დღევანდელ დღეს მე ვინმე შევადარო, ღმერთმა დაიფაროს, ჩემი მხარდაჭერა ეხლაც ვადასტურებ ამას, იყო და არის და იქნება, იმიტომ რომ ის პრეზიდენტი დღევანდელი ჩვენი მიხეილ სააკაშვილი გახდა წესიერების და პატიოსნების ეტალონი და დღესაც მიმაჩნია, რომ არა ის და რომ გაგრძელებული დღეს პარლამენტი, რომელზეც დღეს ზოგი მისტირის და ტელევიზიაც საკმაოდ დიდ დროს ანდომებს იმ ადამიანების გამოსვლებს, რას დაემსგავსებოდა ჩვენი საზოგადოება და რა მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით. მიმაჩნია, რომ ყველაფერს თავის შეფასება უნდა მიეცეს. წინააღმდეგ შემთხვევაში საზოგადოებას ვერ ავაშენებ და ის მიზანი, რაც თვითონ ჩვენთან გასაქვს, რასაკვირველია ვერ განხორციელდება. და კიდევ ერთი საკითხი, ამ დარბაზში ბრძანდებოდა ყოფილი პრეზიდენტი სავარძელში იჯდა და აქედან მივმართე მას და მოვახსენე, ბატონო ედვარდ, ბატონო პრეზიდენტო, რომ ჩვენი ერთად მუშაობის პერიოდში და შემდგომ ეტაპზეც ჩვენ მქონდა შეცდომები. თქვენ უფრო მეტი, მე ნაკლები, ან შეიძლება მე მეტი, თქვენ ნაკლები, მაგრამ საჭირო არის ამის განხილვა პირისპირ. არა ყოველკვირეულ გაზეთში
ჩვენი დამოძღვრით და შემოწმებებით და ამავდროულად იმ ინფორმაციებით, რომელსაც ჩვენ საზოგადოებას აწოდება. მე ვერ წარმოვიდგენდი თუ აი ახლაც ყოველკვირეულად მასთან ინტერვიუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. დღეს უკვე მესამედ ვაცხადებ და პარლამენტმა უნდა მოისურვოს, მოინდომოს, ვინაიდან მე როგორც მოქალაქეს მინდა რომ ვიცხოვრო თავისუფალ ქვეყანაში, მინდა ვიარო თავისუფლად ჩემს ქვეყანაში და ყველა მიცოდეს ვინ არის, ლუსტრაცია სწორედ ეს გახლავთ, ვინ რა გააკეთა, ვინ რა ჩაიდინა, ის ტრაგედია იყო თუ რაც უბედურება დატრიალა ჩვენ საქართველოში, ვისთან იყო დაკავშირებული და მოკლედ მოგახსენებთ, რომ უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე შემდეგ გახდა რესპუბლიკის ხელმძღვანელი. აი ეს არის ლუსტრაცია იმ შემთხვევებში, რაც იყო, მაგრამ არის კონკრეტიზაცია და მე გთხოვთ პარლამენტის ხელმძღვანელობას, ბატონო მიხეილ, თქვენ გთხოვთ, გაითვალისწინოთ, რომ ის საკითხები, რაც დავსვი, ეს არ მოიხსნათ დღის წესრიგიდან, ვინაიდან ეს საჭიროა ჩვენი საზოგადოებისათვის. კი ბატონო ჯიბო. კოლეგებო, ფრაქციების სახელით ხო არ სურს გამომბრძანება? ქალბატონ ფიქრია მანიშნა მხოლოდ. ბატონ დავით ბერძენიშვილი. კი ბატონო, მეხუთე ქალბატონ ფიქრია. ფიქრია ჩიხრაძე, მემარჯვენე ოპოზიცია. მე ბატონო მიხეილ, ძვირფასო კოლეგებო, ვიზიარებ ნამდვილად იმ აზრს, რომ ძალიან დაგვიანებულია ამ კანონპროექტის მიღება. იყო საქართველოში პოლიტიკური პერიოდები, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ეს კანონპროექტი მიღებული ყოფილიყო. ეს იყო დამოუკიდებელი საქართველოს ჩამოყალიბების პირველი წლები, როდესაც მართლაც იმ ადამიანების დიდი ოდენობა ალბათ პოლიტიკაშიც და მთელი პროცესებშიც მონაწილეობდა და გავლენას ახდენდა ყველაფერზე. დღეს შესაძლოა გავლენის ეს ბერკეტები ბევრად უფრო ნაკლებად არის გამოყენებული, მაგრამ მე მგონია, რომ ამ კანონის მიღებას დღეს შეიძლება უფრო კონდეს პოლიტიკური დატვირთვა, პოლიტიკური მნიშვნელობა, ვიდრე რეალური შედეგი შეიძლება მოიტანოს. მე რაც პოლიტიკაში ვარ ყოველთვის და ჩემს მეგობრებს დიდი სურვილი გქონდა, რომ ამ კანონპროექტის მიღება შემდგარიყო. თუ კი დღეს პარლამენტი ამას კენჭს უყრის და პირველი მოსმენით იქნება მიღებული, მერე არის მთელი რიგი საკითხებისა, დაზუსტებებისა, რომელიც ჩვენს ფრაქციას უკვე ექნება ცალკეულ მუხლებთან და ცალკეულ მოსაზრებებთან მიმართებაში და მზად ვართ ამ კანონპროექტის სრულყოფაზე ვიმუშაოთ. გმადლობთ. დავით ბერძენიშვილი. სხვა ფრაქციებიდან უმრავლესობიდან ბატონი გიგა გამოგზანდება. რა თქმა უნდა 90-იანი წლების დასაწყისში, შუახანებში, თუნდაც ბოლოს, თუნდაც 2-3 წლის წინ რომ მიგვეღო ჩვენ ლუსტრაციის კანონი, იქნებოდა უკეთესი, მაგრამ თუ არ მივიღებთ დღეს და ეს საკითხი გადაიდება ხვალისთვის, მომავალი მოწვევის პარლამენტისთვის, ის აქტუალობას არ დაკარგავს, რადგან საკმაოდ ახალგაზრდა საქართველოში პარტიულ კონკავშირული აქტივი. ასე რომ არა გვაქვს საქმე ხანდაზმულობის ისეთ პერიოდთან, რომ აქტუალობა წმინდა პრაგმატული თვალსაჩინო დაკარგული კონდეს ამ კანონის მიღებას. მე მინდა შევახსენო ყველას, როდესაც 92-95 წლების პარლამენტი საქართველოს დსთ-ში შეყვანის თაობაზე ადგილებას იღებდა, გადახედეთ ციებს, საბჭოთა პარტიული ნომენკლატურა არის საქართველოს დსთ-ში შეყვანის მომხრეთა აბსოლუტური უმრავლესობა იმ ხელმომწერებში. არ არის საქმე ისე, რომ ჩვენ პოსტსაბჭოთა პერიოდში საკადრო დონეზე თუნდაც მთლიანად დავძლიეთ ეს პრობლემა. ასე არ არის. რა თქმა უნდა, მათი წილი დღევანდელ ქართულ პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში მნიშვნელოვნად ნაკლებია, ვიდრე ეს იყო შევარდნაძის მმართველობის დროს, მაგრამ ისინი საკმაოდ არიან ბიზნეს ელიტაში, ისინი საკმარისზე მეტად არიან, მე ასე ვიტყოდი, სხვადასხვა დონის ხელისუფლებაში ქვეყნის მასშტაბით. მე გულისხმობ ადგილობრივ ხელისუფლებასაც, გულისხმობ ცენტრალურ ხელისუფლებასაც.
შესაძლოა ისინი ცოტანი არიან გადაწყვეტილებების მიმღებ ორგანოებში, მაგრამ საკმაოდ კარგად არიან წარმოდგენილი გადაწყვეტილებების მომამზადებელ სტრუქტურებში. ეს არ არის რევანში კონკრეტული ადამიანების პოლიტიკური აქტივობასთან მიმართებაში, სულაც არა. მაგრამ ჩვენ ეს კრიტერიუმის გასათვალისწინებელი გვაქვს, რომ საკადრო თვალსაზრისითაც პრობლემას აქტუალობა არ დაუკარგავს. ეს რაც შეეხება ნომენკლატურას, საბჭოთა ნომენკლატურას. რაც შეეხება საბჭოთა სპეცსამსახურებს, მათ ოფიცრებს და მათ მიერ დაქირავებულ აგენტურას, ბუნებრივია, არც მათ დაუკარგავთ აქტუალობა, მით უმეტეს ისეთ ვითარებაში, რომ გვაქვს დაძაბული ურთიერთობა საბჭოთა კავშირის სამართალ მემკვიდრესთან, რუსეთის ფედერაციასთან, ქვეყანასთან, რომლის ყველაზე კონკურენტუნარიანი მემკვიდრეები დღევანდელი პრეზიდენტისა არიან იგივე სისტემის წარმომადგენლები, ერთი იქნება, მეორე იქნება თუ ვინმე სხვა გამოჩნდება, სრულიად ნათლად ვიცით, რომ საბჭოთა ჩეკისტური სისტემა საქართველოში ეცდება მაქსიმალურად გამოიყენოს ის საკადრო პოტენციალი, როგორც აგენტურის სახით, ისე საბჭოთა პერიოდიდან უშიშროების სტრუქტურებში მომუშავე ადამიანების ერთი ნაწილის, მე ამას ხაზს უსვამ, სახით, ისე პარტიული ნომენკლატურის ერთი ნაწილის, ამასაც ხაზს უსვამ, სახით. ეხლა რაც შეეხება მეორე ჩემთვის უფრო მნიშვნელოვან საკითხს. ჩვენ საბჭოთა კავშირში ვცხოვრობ და ვაგრძელებთ ცხოვრებას, თუ ჩვენ ვემიჯნებით საბჭოთა კავშირს და საბჭოთა სისტემას. დსთ-დან მიმართებაში ჩვენსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის კამათი არის მხოლოდ ვადებზე. და ვადებზე კამათი ორივე მხარეს დეკლარირებული გვაქვს, რომ საქართველოს პერსპექტივები არ გადის რუსულ სივრცეზე, დსთ-ში ყოფნაზე, რომ ჩვენ ვედავებით, ვეკამათებით ერთმანეთს, უკვე უნდა ვიყოთ გამოსული თუ კიდევ არის გარკვეული მცირე დრო დარჩენილი საგარეო პოლიტიკური კონიუნქტურის გათვალისწინებით მოვძებნოთ უკეთესი დრო, რომ გამოვიდეთ დსთ-დან. ჩვენ ვთვლით, რომ არ უნდა ვიყოთ, მაგრამ გასაგებია, მე არ ვეთანხმები, მაგრამ ესმის არგუმენტაცია, თუ რას ანგარიშობს ხელისუფლება, როცა რაღაცა მცირე დროის შემდეგ ვარაუდობს ამ ნაბიჯის გადადგმას. მაგრამ არავითარი საგარეო საფრთხე არ არსებობს ლუსტრაციის კანონის მიღება არ მიღებასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად არანაირი საფრთხე არ არსებობს, ეს არის საქართველოს საშინაო საქმე მთლიანად ყოველგვარი საგარეო რაღაცა გამოძახილების გარეშე. ჩვენ თავად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. ჩვენ დავძლიეთ საბჭოთა კომუნისტური ცხოვრების წესი, ჩვენ გადემიჯნეთ საბჭოთა კომუნისტურ იდეოლოგიას მთლიანად, ჩვენ საქართველოს სახელმწიფო, ჩვენ საქართველოს სახელმწიფოს პარლამენტი, თუ ჩვენ სახვალიოთ და შემდგომი პერიოდებისთვის გადავდებთ ამ საკითხს იმის იმედი და მოლოდინში, რომ აქტუალობა შემცირდება ან მთლიანად დაიკარგება. როგორც თქვი, არც საკადრო თვალსაჩინით უახლოეს წლებში ამის აქტუალობა არ მოიხსნება და არც წმინდა ასეთი პრინციპული თვალსაჩინით გაუგებარი არის, თუ ამ მოწვევის პარლამენტმა მაინც რატომ არ უნდა მიიღოს ლუსტრაციის კანონი. ჩვენ შემოგთავაზეთ პრაქტიკულად ყველაზე რბილი მოდელი ლუსტრაციისა, რაც კი გატარებულა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში და ბალტიის ქვეყნებში. ყველაზე რბილი მოდელი. ჩვენ არ უგრძალავთ არჩევით ორგანოებში საბჭოთა ნომენკლატურის წარმომადგენლებს, უშიშროების ოფიცრებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც შეეხება ლუსტრაცია, იყაროს კენჭი. ოღონდ ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რომ აი ეს ადამიანი ექვემდებარებოდა ლუსტრაციას. თუ ნდობის დიდ მანდატს, ანუ ნდობის მანდატს მოიპოვებს, თქვა საქართველოს პარლამენტის არჩევნებში, ესა თუ ის ყოფილი რაიკომის მდივანი თუ კგბ-ს ოფიცერი, ჩვენ გვთავაზობთ ისეთ ვარიანტს, რომ ამ ადამიანს და მის ამომრჩეველს კონდეს შესაძლებლობა
იყოს წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. მაგრამ ჩვენ უშუალო მანდატზე თუ არ არის ლაპარაკი, თქვათ პარლამენტის წევრობაზე, აი ამ პოზიციას გთავაზობთ. მაგრამ პარლამენტი რომ ნიშნავს მთავრობას, იქ მინისტრი შეიძლება იყოს მაღალი რანგის საბჭოთა ნომენკლატურის ან სპეცსამსახურის თანამშრომელი თუ აგენტი, აი აქ გვინდა დავკეთოთ ეს შესაძლებლობა. მე მგონი ეს სრულიად ნორმალურია. არავინ არ უგზავნებს ადამიანებს ბიზნესით დაკავდნენ და საბჭოთა ნომენკლატურის დიდი ნაწილი საბჭოთა პარტიულ კომკავშირული ნომენკლატურის დღეს აქტუალური ვინც არის დიდი ნაწილი არის საქართველოში ითვლება რომ არის ახალი გენერაციის ქართველი ბიზნესმენები. ისინი ბიზნესში არიან და 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში საბჭოთა კავშირის რღვევის პროცესი მათ მშვენივრად გამოიყენეს ქონების გადასანაწილებლად და მისათვისებლად, მოდი პირდაპირ ვთქვათ. არავითარი პრეტენზიები ამ ხალხისა და მათი მემკვიდრეების მიმართ მე არ მაქვს, რაც უფრო კარგად იმუშავებენ ბიზნესში, მით უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის. მაგრამ ფული, გავლენა, საბჭოთა ნომენკლატურა, ჩეკისტური კავშირები, ყოფილი საბჭოთა კავშირის მასშტაბით არ უნდა იყოს ქართული პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი. ამიტომაც ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ თუნდაც ნაგვიანებად, მაგრამ დღეს მაინც ჩვენ მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. მე შემიძლია გაგახსენოთ, რომ როდესაც ჯერ კიდევ ჩეხოსლოვაკიაში იღებდნენ ლუსტრაციის კანონს, მაშინ ტელე-რადიო კომიტეტის აგიტაცია, პროპაგანდის განყოფილების თანამშრომლებსაც კი აუგზავნეს მთელი რიგი თანამდებობების დაკავება. ჩვენ ასეთი მკაცრი მიდგომები არ აგვაქვს, მაგრამ ჩვენ პრინციპზე ვლაპარაკობთ. ჩვენ ვემიჯნებით საბჭოთა კომუნისტურ წარსულს, თუ ჩვენ არ ვემიჯნებით საბჭოთა კომუნისტურ წარსულს. მე ძალიან გამიკვირდება, თუ უმრავლესობა პრინციპულად მიუღებლად მიიჩნევს ამ კანონის მიღებას. ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ ცალკეული სადაო საკითხი, ესა თუ ის მუხლი, კიდევ უფრო გავამკაცროთ მიდგომები, თუ შევარბილოთ მიდგომები, ამის განსახილველად ჩვენ მეორე მოსმენისათვის ბუნებრივია მზად ვართ, მაგრამ დღეს პრაქტიკულად ჩვენ უყრით კენჭს ჩავდგებით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის უკვე წარმატებული ქვეყნების რიგში, იმ ქვეყნების რიგში, ვინც დსთ-დანაც კაიხანია გამოსულია, ვინც დსთ-ში იყო, პრინციპში დსთ-ში არც კი იყო საბჭოთა კავშირიდან კაიხანია გამოსულია. დაასრულოს ბატონმა დავითმა 9 წუთი. NATO-ში შესულია, ევროკავშირში შესულია, აი ამ ქვეყნების რიგში ჩავდგებით თუ არა. კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა. ესპანეთმა სხვა არჩევანი გააკეთა, მანკლუას პაქტი დადო. იმიტომ რომ იქ იყო ორი თანაზომადი ფრანკისტების და ანტიფრანკისტების ძალები და მათ გადაწყვიტეს შეთანხმებული იყვნენ. ჩვენ გვაქვს სხვა ვითარება. დღეს ჩვენ არ გვყავს კომუნისტური იდეოლოგიის მიმდევრები. ჩვენთან არ არის ორი თანაზომადი ძალა. ჩვენ გვჭირდება გათავისუფლება რუსეთის აგენტურისაგან. ბატონი გიგა ბოკერია გამობრძანდება. დიდი მადლობა, პატივცემულო კოლეგებო. მე მინდა დავიწყო იმითი, რომ შემიძლია ამ შემთხვევაში ჩემი სახელით განვაცხადო, რომ პრინციპულად საპარლამენტო უმრავლესობისთვის, ჩვენი პოლიტიკური ჯგუფისთვის ნამდვილად არ არის მიუღებელი არათუ შეფასება კომუნისტური წარსულის ძალიან მკაცრი, არამედ პირიქით შეიძლება იყოს ცალკეული საკითხები, სადაც მე პირადად ყოველ შემთხვევაში ამ შემთხვევაში პირადად ჩემი სახელით ვისაუბრებდი, უფრო რადიკალური ვიქნებოდი. აქ ჩემი წინაგამოსვლელი საუბრობდა, რომ ჩვენ ლობიერები ვიყავით აი ჩამონათვალშიო. მაგალითად, კანონპროექტის ერთი გადახედითაც კი პირველი კითხვა ჩდება ბრჭყალებში რა დააშევეს საბჭოთა პროკურორებმა უმაღლეს თანამდებობის პირებმა. რა დააშევეს მაღალი თანამდებობის მოსამართლეებმა ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, რა დააშავეს. და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რომ შევდიოდეთ ეხლა განხილვაში ამ კანონპროექტის არსებითი პრინციპების, მთავარი კითხვები იქნებოდა ამ მიმართულებით. პირველი, ზღვარს ქვედა სად ვაწესებთ, ანუ ვის უნდა შეეხოს ყოფილი თანამდებობები პირებიდან, ყოფილი ნომენკლატურიდან შეზღუდვები და მეორე საკითხი, რა შეზღუდვები უნდა დაუწესდეთ, ნებისმიერ თანამდებობაზე დანიშნვა თუ მაღალ თანამდებობებზე. მაგრამ
მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ამ საკითხზე თვითონ უმრავლესობის შიგნით დისკუსია დამთავრებული არ არის. აქ კანონპროექტის ინიციატორმა თქვა, რომ ჩვენ გქონდა მოკლე კონსულტაცია, ეს მართლაც ასე აქვს, გქონდა მოკლე კონსულტაცია, უბრალოდ სამწუხაროდ და მე იმედი მაქვს, რომ ეს პრაქტიკა წარსულს ჩაბარდება, ჩვენ ოპონენტების ნაწილმა მიუხედავად იმისა, რომ კონსულტაციების დაწყების სურვილი არსებობდა, მაშინათვე პოლიტიკური თავდასხმების ტაქტიკაც გამოიყენა, თქვა, რომ ეშინია, თუ არ ეშინია და თუ აგენტები არ აყავთ, მიიღონ ახლა ეს კანონი და ასე შემდეგ. მე იმედი მაქვს, რომ რაც დრო გავა, სულ უფრო მკაფიო იქნება გაკვეთილი ყველა ჩვენი პოლიტიკური ოპონენტებისთვის, რომ ამ ენაზე საუბარი პოლიტიკური მოლაპარაკებების დროს არ იძლევა შედეგებს. არც მყისიერს, არც გრძელვადიას. ამიტომ მე მგონია, რომ ეს კანონპროექტი, რომელსაც ბევრი შინაარსობრივი შენიშვნა მაქვს, დღეს ჩავარდება, იმედი მაქვს. მაგრამ რაც შეეხება იმას, მიიღებს თუ არა ეს მოწვევის პარლამენტი დოკუმენტს საბჭოთა წარსულის შეფასებასთან დაკავშირებით, მე მაქვს ძალიან დიდი სურვილი და იმედი, რომ მიიღებს აუცილებლად და იმედი მაქვს, რომ ამაზე იქნება კონსენსუსი მომავალში. ეხლა რამოდენიმე საკითხს მინდა შევეხო. აქ ახსენეს ერთი თემა, რომელიც აუცილებლად საჭიროებს კომენტირებას, ითქვა, რომ საერთოდ გაურკვეველია, ინიციატორმა თქვა, დღევანდელი პოლიტიკური მმართველი გუნდის დამოუკიდებლობა საბჭოთა წარსულთანო და მოიყვანა მაგალითი პრეზიდენტ ალიევის ქუჩის სახელის დარქმევისა. ჯერ ერთი პირველი სიცრუე ითქვა, რომ გადაერქვა ყოფილ საქართველოს პრეზიდენტის სახელი ქუჩას, ეს ასე არ არის, ეს ის ყველამ, რომ ეს არ ყოფილა. დაერქვა სახელი იმ ნაწილს, რომელსაც არ ჰქონდა სახელი დარქმეული. სამწუხაროა, რომ მედიაშიც ეს მკაფიოდ არ იქნა დაფიქსირებული და ამ სიცრუის ტირაჟირება კვლავ ხდება და მეორე. ძალიან სამწუხაროა, როცა ზრდასრულ პოლიტიკოს, რომელსაც პრეტენზია აქვს იმაზე, რომ ინფანტილური აღარ არის მის განსხვავება ყოფილ საბჭოთა ნომენკლატურასა და მეგობარი, მეზობელი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის ყოფილ პრეზიდენტს შორის. კარგი იქნებოდა, რომ ეს განსხვავება ესმოდეთ. და კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, საბჭოთა წარსულის შეფასებასთან დაკავშირებით მმართველ პოლიტიკურ გუნდში არანაირი სერიოზული ასასხვავება არ არსებობს. ჩვენ ცალსახად დავშორდით ამ წარსულს, არასოდეს იქ ჩვენ არ დავბრუნდებით, არა აქვს მნიშვნელობა, რომელი პოლიტიკური გუნდი იქნება ხელისუფლებაში, საქართველოს იქ არასოდეს არ დაბრუნდება. და სხვა შორის მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი პირადი აღშფოთება გამოხატო ერთ ისეთ უცნაურ საჯარო მოვლენასთან დაკავშირებით. მე მინდა წინასწარ თავი დავიზღვიო და ხაზი გაუსვა, რომ არანაირად არ ვემუქრები სიტყვის თავისუფლებას, თუნდაც ასეთ საკითხებთან მიმართებაში, მაგრამ სიტყვის თავისუფლება გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვაქვს უფლება შევაფასოთ სხვების გამონათქვამებით. ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი წამყვანი მაუწყებლის ეთერში მიმდინარეობდა პრომოუშენი, ასე ვთქვათ, სერიალისა სტალინზე, სადაც ჩემთვის ძალიან გასაოცრად, როგორც ჟურნალისტმა, ავტორმა სიუჟეტის, ისე დირექტორმა და ხელმძღვანელმა ამ არხის გააკეთა ჩემი აზრით სკანდალური განცხადება, რომ ეს სერიალი თურმე არის გარღვევა, რომ როგორც იქნა თურმე დაინგრა მითი სისხლიანი ტირანი სტალინის და ესე იგი გაირკვა, რომ ეს იყო ძლიერი ქართველი პოლიტიკოსი. მე კიდევ ერთხელ ხას ვუსვამ, ჩვენ როდეს ვერ დაუშლით იმას, რომ კონდეს განსხვავებული აზრი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არის სამარცხვინო განცხადება და იმსახურებს ძალიან მკაცრ შეფასებას, როცა საუბარია ადამიანზე, რომელიც მოღვაწეობასაც შეეწირა მილიონები, რომელიც წარმოადგენდა საფრთხეს მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის და რომელიც მონაწილეობდა საქართველოს ოკუპაციაში. კიდევ ერთხელ ხას ვუსვამ, ვერავის ვერ აუგრძალავთ ამას, მაგრამ ჩვენი ვალია და უფლებაა, რომ შევაფასოთ ეს სამარცხვინო განცხადებები. და ბოლოს, აქ ჩემის აზრით აბსოლუტურად გაუგებარი პარალელები იქნა გაკეთებული დსთ-ში ყოფნა არ ყოფნასთან დაკავშირებით. ჯერ ერთი, მინდა ესეთ კითხვა დაგისვათ. არ გიკვირთ, რომ ის ადამიანები, რომლებიც კითხვის ნიშნებს სვავენ და სიცრუეს ავრცელებენ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივებთან დაკავშირებით, ავტომატურად მზად არიან დსთ-დან კი ბატონო გამოვიდა, აი ნატოში შესვლა არ ვიცი. აი მაგაზე უნდა ვიფიქროთ. რომლებიც ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში მიზანმიმართულად სრულობდნენ და იძახდნენ, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება დაკავშირებულია ტერიტორიული მთლიანობის დარღვევასთან. ეს არის სიცრუე, რომლებიც მიზანმიმართულად სრულობდნენ, ვითომ ციტირებდნენ ნატოს გენერალურ მდივანს, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს ნატოში მივიღებთ ოღონდ ტერიტორიების გარეშე. ეს არის სიცრუე. ნატოს გენერალურ მდივანმა თქვა სულ სხვა რამე, მან თქვა, რომ ტერიტორიული კონფლიქტები ხელს ვერ შეუშლის საქართველოს ინტეგრაციას ნატოში. და ეს არის ძალიან კარგი განცხადება, ეს არის გზავნილი მოსკოვს. რომ ამ კონფლიქტების გარღვევებით ის ვერ შეაჩერებს საქართველოს სვლას ნატოსკენ და ყველა ვინც ატყუებს საქართველოს ხალხს წარუმატებლად ატყუებს და ერთ-ერთი მათგანი აგერზის დარბაზში სხვა შორის და მისი კოლეგები ორი კვირა ატყუებდნენ, უნდა იცოდეს, რომ მათაც აქვს, რა თქმა უნდა, სიტყვის თავისუფლება. მათაც შეუძლიათ კითხვების დასმა, რა ჩვენ შეგვიძლია ძალიან მკაფიო შეფასება მივცეთ ასეთ კითხვებს. და ბოლოს დსთ-ზე. აქ სწორად ითქვა, სხვა შორის ბატონო ბერძენიშვილმა აბსოლუტურად სწორად აღწერა განსხვავებები ჩვენ შორის, რომ ეს არის ტაქტიკური განსხვავებები, როდის უნდა გაფორმდეს ეს სიმბოლური აქტი. მაგრამ შეფასებების სიმძიმეში მაინც არ
SNG-ში ყოფნა არ ყოფნის საკითხი დაკავშირებულია ორ რამესთან, ერთი პრაქტიკულ მოსაზრებებთან, მაგრამ ეს არ არის მთავარი და მეორე არის ტაქტიკური მოსაზრებები საგარეო პოლიტიკურ ფრონტზე. როდესაც ჩვენ უნდა მოვიშოროთ საბოლოოდ ცდელობა ჩვენი ერთ-ერთი მეზობლის რომ გამოგვიყვანოს პროვოკატორად ჩვენ ურთიერთობაში. თქვენ იცით რომ მთავარი ხაზი ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისა, ჩვენ ევროპულ პარტნიორებთან მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს ახდენს პროვოცირებას დაძაბულობისას. და მე მგონი ეს კარგად გაიგეს ჩვენმა ოპონენტებმა და მე მოხარული ვარ, რომ ასე მოხდა. და ბოლოს დავამთავრებ იმით. ვერც ერთი კანონი ვერ შეცვლის იმას, რაც უკვე მოხდა საქართველოში. და აქ ითქვა, რომ საქართველოში აღარ არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელიც მისცემს თავს უფლებას, რომ კომუნისტური წარსულით აპელირება მოახდინოს და ეს არის გამარჯვება მთელი ქართული ხალხის. თუმცა, რა თქმა უნდა, გაკვირვებას იწვევს, როცა ის ძალები, რომლებიც რადიკალური საკანონმდებლო ნაბიჯებისკენ მოგვიწოდებენ, ამავე დროს სხვა გადმონაშთებს საბჭოთა წარსულის. იმ შემოქმედებებით ეგრეთ წოდებულ კავშირებს, რომლებიც იყო რეპრესიული აპარატის ნაწილი, პოლიტიკურ ადვოკატებად უდგებიან. პოლიტიკურ და არა სამართლებრივ. ეს აშკარა წინამდებობაა, მეგობრებო. არ შეიძლება მყისიერ პოლიტიკურ სტარად გაგებულ მოგებას გადააყოლო პრინციპები. მაგრამ მაინც მინდა პოზიტიურ ნოტაზე დავასრულო. მე მინდა რომ გამოვთქვა იმედი და სურვილი, რომ იმ ოდნავ მაინც შეცვლილ ატმოსფეროში პოლიტიკურ ოპონენტებს შორის ურთიერთობისა, როდესაც ჩვენ დაუბრუნდებით ამ საკითხს, კერძოდ ლუსტრაციის კანონს, მაგრამ აქ ხას უსვავ, რომ ჩემთვის პირადად ლუსტრაციის კანონში მთავარი ნომენკლატურის საკითხი არის და არა აგენტურის. ბევრი პრაქტიკული სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო მე იმედს გამოვთქვა, რომ როცა ამ საკითხს დაუბრუნდებით, ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები შეუერთდებიან პროცესს მსჯელობისა ამ დოკუმენტზე, რომელსაც მე იმედი მაქვს, რომ მივიღებთ არც თუ ისე შორეულ მომავალში და მიიღებს ეს მოწვევის პარლამენტი და ჩვენ ერთად მივიღებთ ამ სიმბოლურ აქტს. მაგრამ იქამდე მოგიწოდებთ, რომ ცალკეულ შემთხვევაში ნუ დაგავიწყდებათ, რომ საბჭოთა წარსულთან ბრძოლა გრძელდება ბევრგან, არა მარტო აგენტურაში და ნომენკლატურაში. დიდი მადლობა. მადლობთ. კოლეგებო, საკითხი განხილულია. გნებავთ დასკვნითი სიტყვისთვის. კი ბატონო, მობრძანდით. მეოთხე. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ვინც განხილვაში მონაწილეობდა. ბანო ჯუმბერ პატიაშვილის გამოსვლა იყო პირველი. ბანო ჯუმბერ მთლიანად გეთანხმებით, რაც ანაბრების დამტაცებლების ნაწილში ბრძანეთ თქვენ რომ მოითხოვს ლუსტრირებას, რაც არჩევნების გაყალბების საკითხებზე ისაუბრეთ ბევრი, მაგრამ ეგ არის მოქალაქეთა კავშირის ლუსტრაციის საკითხი და არა კომპარტიის ლუსტრაციის საკითხი და დღეს როცა მოქალაქეთა კავშირი არის ამ პარლამენტში უმრავლესობა, ბუნებრივია მაგ ნაწილში ლუსტრაციის კანონს დღეს ვერ მივიღებთ. ეგ არის მომავალი პარლამენტის საქმე. ქალბატონ ფიქრია ჩიხრაძეს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რა თქმა უნდა, ქალბატონო ფიქრია, ბევრი ნორმა შეიძლება მოითხოვდეს დაზუსტებას. დღეს მართლაც ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად იდეაზე, პრინციპის მიღებაზე. გვინდა თუ არა ჩვენ რომ საქართველოს პარლამენტი და მთავრობა თავისუფალი იყოს კგბ-ს აგენტებისაგან და ამის შემდეგ ჩვენ გვჭირდება ორი მოსმენა, სადაც შეიძლება რა თქმა უნდა ყველანაირი დეტალი იყოს დაზუსტებული. რაც შეეხება ბატონი ბოკერიას გამოსვლას, აქ ბევრი ითქვა ნატოზე, ბევრი ითქვა სხვა საკითხებზე, რაც შეეხება ლუსტრაციის კანონპროექტზე. აქ ითქვა, რომ იდეა უმრავლესობისთვის არის მისაღები. ერთადერთი კონტრარგუმენტი, რაც დასახელდა, იყო, რომ აქ არ არის კანონის ჩამონათვალში პროკურატურის მუშაკები. ბატონო გიგა, ეხლა გიფიქსირებთ კენჭისყრამდე, ვიღებთ თქვენ შენიშვნას და ვამატებთ, მივიღოთ ამ დათქმით, რომ პროკურატურის მუშაკებით დავამატოთ კანონპროექტს. ეხლა მაინტერესებს რა არგუმენტი რჩება. თქვენ ბრძანეთ, რომ არ გაქვთ თქვენის მოტივი, რომ ხელი გინდათ დააფაროთ საბჭოთა უშიშროების აგენტებს თქვენ შემადგენლობაში. მე გეუბნებთ, რომ ვიღებ თქვენს მიერ წარმოდგენილ ერთადერთ შენიშვნას. თუ იქნება სხვა შენიშვნები, მე გთხოვთ ესეც დღესვე დარბაზში წარმოადგინოთ, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი შენიშვნის მისაღებად. მე ვთქვი, პირველი მოსმენის დროს ჩვენ განვიხილავთ ძირითად პრინციპს. უნდა იყოს თუ არა დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებაში საბჭოთა პარტიული ნომენკლატურა და საბჭოთა სპეცსამსახურის აგენტურა. უჭერს თუ არა ამ პრინციპს ხარს. ყველანაირ სხვა შენიშვნას წინასწარ გეუბნებით, რომ ჩვენ მზად ვართ გავიზიაროთ. ამიტომ ნუ ვიქნებით ფარისევლები და ნუ ვიტყვით, რომ კანონპროექტს ხარს უჭერთ, მაგრამ იქ რაღაცა პროკურატურის მუშაკები აკლია მესამე მუხლის მეხუთე პუნქტში. ყველა მუხლის ყველა პუნქტში ჩავამატებთ ნებისმიერ იმ უწყების თანამშრომლებს, რომელსაც თქვენ მოითხოვთ. ეხლა გვაინტერესებთ, უჭერთ თუ არა იდეაში და პრინციპში ხარს ლუსტრაციის კანონპროექტს. მადლობთ. ბატონო კახა, თქვენ ეხლა მიმართეთ ბატონ გიგას და რეგლამენტით ბატონ გიგას გამოსვლის უფლება არ აქვს. ეხლა მე რა ვქნა? არა და კითხვები დასვით და ის კანონპროექტი, რომელიც არის დაწერილი ამ ფორმით, რომელიც ჩვენის აზრით, ეხლა ვერ ჩაგირთავთ ვერც თქვენ მიკროფონს. თქვენც ვერ ჩაგირთავთ მიკროფონს. პროცედურაზე მეოთხე.
შინაარსს არ ვეხები ბატონო მიხეილ, უბრალოდ თქვენ იცნობთ რეგლამენტი იცნობს ასეთ პროცედურას, რომ პირველი მოსმენის დროს კანონპროექტი შეიძლება მიღებული იქნეს წარმოდგენილი შენიშვნების გათვალისწინებით. მე ვაფიქსირებ, რომ ყველა ის შენიშვნა, რომელიც იქნა წარმოდგენილი, ჩემს მიერ არის გაზიარებული, ამიტომ თუ პირველი მოსმენის დროს ეს კანონპროექტი იქნება მხარდაჭერილი, მეორე მოსმენის დროს ყველა წარმოდგენილი შენიშვნა უნდა იქნეს ასახული კანონპროექტის ტექსტში. მადლობა. ბატონ კახა, შეგახსენებთ, რომ ბატონმა გიგამ ბრძანა, ჩაგირთავ გიგა, რომ ერთ-ერთი საკითხი არის ეს და ის დეტალურ განხილვაში არ შევიდა, იმიტომ რომ ამ ფორმით ჩვენ ვერ დაუჭერთ ხართ კანონპროექტს. მიგვაჩნია, რომ ეს ფორმა არის არასრული. კანონპროექტთან დაკავშირებით უმრავლესობის პოზიცია ცნობილია, უმრავლესობა თვითონ აპირებს და იყო თქვენთან შემოთავაზება, რომ გაგრძელებულიყო კონსულტაცია. თქვენ აი გააკეთეთ თქვენი არჩევანი და გამოიტანეთ ეს საკითხი პლენარულ სხდომაზე. ეხლა მიიღებს გადაწყვეტილებას უმრავლესობა. ეხლა პროცედურაზე მეხუთე, შემდეგ პირველი და შემდეგ საკითხზე გადავდივარ. დავით გამყრელიძე, მემარჯვენე ოპოზიცია. ბატონ მიხეილ, მე ამ შემთხვევაში თქვენ მინდა მოგმართოთ. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ბოლო პერიოდში უმრავლესობა ოპოზიციის ფორმატით, რომ ეს რეგლამენტი უნდა მოერგოს იმ მთავარი ფუნქციის შესრულებას, რაც პარლამენტს აკისრია. აი ეს დღევანდელი შემთხვევაც ეხლა მე მგონი არის ის, როდესაც რეგლამენტი ჩვენ ხელს გვიშლის, რომ საკითხი ამოვწუროთ. ძალიან ლოგიკურია. შეიძლება უმრავლესობას გადაწყვეტილება მიღებული აქვს, მაგრამ საზოგადოებასაც, ოპოზიციასაც, არაუმრავლესობაში ყოფ ფრაქციებსაც ალბათ აინტერესებს ის არგუმენტაცია, თუ რატო არ უჭერს მხარს უმრავლესობამ. მეც გამიჩნდა ეს კითხვა, იმიტომ რომ მინდა დავადასტურო ბატონი კუკავას კითხვა, მეც ვერ გავიგე ბატონი გიგა ბოკერია, როდესაც ჩამოვიდა ტრიბუნიდან, საბოლოოდ მხარს უჭერს თუ არა, ან რატო არ უჭერს უმრავლესობა. ამიტომ იქნებ აი ესეთ სიტუაციებში უფრო მოქნილები ვიყოთ და ძალიან შევიზღუდებით, როცა ყველას ინტერესი არსებობს და ლოგიკური ინტერესი. მადლობა. როდესაც ბატონ დათო შევცვლით რეგლამენტს, მერე შეიძლება. ეხლა შევიზღუდებით. პირველი და ვასრულებთ. დიდი მადლობა, ძალიან მოკლედ დავაზუსტებ, მე იმედი მქონდა რომ ყველამ გაიგო, რომ პრინციპს ჩვენ მხარს უჭერს, მაგრამ უმრავლესობის შიგნით ძალიან მნიშვნელოვან პრინციპებზე თვითონ ამ მიდგომისა კამათი არ დასრულებულა. და ბუნებრივია, ჩემ კოლეგებსაც ვცემენ პატივს, რომ ჯერ დავალოდოთ დისკუსიას უმრავლესობის შიგნით და შემდეგ მივიღოთ ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ეს მე მგონი გასაგები პოზიცია, ამიტომ ეხლა ამ დოკუმენტს ჩვენ მხარს არ დაუჭერთ. მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. ეს ერთი. მეორე, ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონო კუკავა მაინც ვერ შეიკავა თავი და აკადემიური დისკუსიისას გადავიდა პერსონალურ თავდასხმებზე. ბატონ კახა, ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ფრაქციაში რომ შემოდიოდით, როცა გირჩევდნენ, მაშინ არ გახსოვდათ, რომ ბჭყალებში აქ მოქალაქეთა კავშირი იყო უმრავლესობაში? თუ მაშინ პარლამენტში მოხვედრა გინდოდათ უბრალოდ და გვატყუებდით? და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, რახან ასეთ პერსონალურ საკითხებზე გადახვიდეთ. თქვენ სად მუშაობდით მოქალაქეთა კავშირი რო იყო უმრავლესობაში? და მმართველი პარტია რო იყო. იქნებ ტრიბუნიდან მერე სხვა დროს გვიპასუხოთ. და რამდენი კაცი ყავთ პოლიტიკურ ზალაში მნიშვნელოვან თანამდებობაზე, ვინც კომპარტიაში შევიდა 80 წლების ბოლოს. და სხვა დროს მოგიწოდებთ უბრალოდ, რომ აკადემიური დისკუსია შეძლების დაგვარად დავტოვოთ აკადემიურად ხოლმე. და მოთა მოქალაქეთა კავშირს ვიხსენებთ. მადლობთ. ბატონ დავით. კი ბატონო, მე-6. მინდა ჩვენს დეპუტატებსაც და საზოგადოებასაც შევახსენო, რომ ეს კანონპროექტი ბატონო მიხეილ ჩვენმა ფრაქციამ შემოიტანა წელიწადისა და 3 თვის წინ. წელიწადი და 3 თვეა, რაც ჩვენი ფრაქციის მიერ მომზადებული ეს კანონპროექტი შეტანილია პარლამენტში საკონსულტაციო და განსახილველად. ასე რომ თუ ნაციონალურ მოძრაობას გქონდა სურვილი, რომ თავად შემოეთავაზებია საზოგადოებისთვის, პარლამენტისთვის ლუსტრაციის კანონის მისეული ვარიანტი, დრო საკმარისზე მეტი იყო და ჩვენ ბოლო 2 თვე კიდე გაჩერებული ვიყავით სწორედ იმის გამო, რომ იქნებ შეჯერებული მომხდარიყო და მეორე კომპარტიის წევრების ადვოკატობას არ ვაპირებთ არც ჩვენ და ჩემთვის უცნაური და გაუგებარია, რატომ უნდა გააპიროს სხვამ. და რაც შეეხება მოქალაქეთა კავშირს და აღორძინებას, მეც ვფიქრობ, რომ მოვა დრო, რომ ეს პოლიტიკური ორგანიზაციები კოლეგებო, საკითხი განხილულია. გადავდივართ შემდეგ საკითხზე, საგადასახადო კოდექსში ცვლილებების თაობაზე. ბატონი დავით გამყრელიძე, მემარჯვენე ოპოზიციის ლიდერი, გამოიტანს ამ საკითხს. ხალბატონი მანანა